მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ერთად კვლავ მე ერგემლა ვარ და ეს Tilmank დიზაინის YouTube არხია. ეს იქნება პატარა ეპიზოდი და ამ ეპიზოდში განახებთ თუ როგორ ვაკეთებთ spacing-ს, ანუ დაშორებებს ესე ვთქვათ. და სადაც შევიმუშავებთ იმ პროგრესიას, ზომების, რომელსაც ჩვენ შემდგომ უკვე დიზაინის კეთებაში გამოვიყენებთ. ეს ყველაფერი საჭიროა იმისთვის, რომ იყოს ერთი სისტემა, რათა ზომები იყოს მაქსიმალურად ერთნაირი არა, უფრო ერთი სისტემიდან, რათა არ გქონდეს რაიმე დარღვევები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ნუ დიზაინის შემდგომ უკვე გამოდის საკმაოდ კარგი. სანამ დავიწყებდეთ ვიდეოს, თხოვნა მექნება, რომ არხი გამოიწეროთ და ზარისკვლელი გააქტიუროთ, ამით მოკლედ კიდევ უფრო მეტ мотивაციას მომცემთ საინტერესო ვიდეოების, ესე ვთქვათ, გადაღებისთვის. ასევე ძალიან მაგარი ამბავია, რომ 3000 გამომწერს გადავწდით, რაც ესე ვთქვათ, დამატებით კიდე უფრო მეტ мотивაციას მაძლევს. მესმის, რომ ინდუსტრია და ზოგადად ეს სფერო არის ბევრისთვის ალბათ უფრო უინტერესო, რადგან არ არის გასართობი კონტენტი, ჩემი აზრით, კიდე უფრო მეტი შეგვიძლია და ამიტომ ხომ მოგიწოდებთ, რომ გამოიწეროთ არხი, რადგან 70%-ს შეიძლება 75%-საც ზუსტად არ მახსოვს, არ აქვს არხი გამოწერილი. და აუცილებლად ვიდეო მოიწონეთ, რაცა ხო, სხვებმაც ნახონ, მოკლედ და რეკომენდირებულებში მაქსიმალურად შეხვდეს ხოლმე ჩვენი ვიდეოები. კარგით, დავიწყოთ spacing-ის შექმნა, ესე ვთქვათ. არაფერი უბრალოდ hardboard-ს გავაკეთებ, დავარქმევ spacing. და ეხლა რა შვებით? დავიწყებ 4 პიქსელით. მოდი ესე იყოს. აი ეს გავაკეთებ არაფერს ისეთ. 4 პიქსელი პირველი ჩვენი მინიმალური spacing-ი. შემდგომ გავყვეთ ესე პროგრესიას, გვინდა 8. 8 შემდეგ გვინდა 12. 12 შემდეგ 16. 16 შემდეგ მოდი გავაკეთოთ 20. 20 შემდეგ 24. 24 შემდეგ 32. 32 შემდეგ გავაკეთოთ 40. 40 შემდეგ გავაკეთოთ 48. 48 შემდეგ გავაკეთოთ 56. 56 შემდეგ 64. 64 შემდეგ გავაკეთოთ 72, 72 შემდეგ გავაკეთოთ 80, 80 შემდეგ გავაკეთოთ 96, გავაკეთოთ 96 მე უკვე 128 გვეყოფა და ნუ შეგვიძლია ის დავტოვოთ უკვე მაქსიმალურად, თუმცა ერთი ოფცია შეგვიძლია დავამატოთ და გავაკეთოთ საერთოდ ყველაზე დიდი 256. ეხლა ეს ყველაფერი მოვნიშნოთ, მივცეთ თანაბარი დაშორება და მოდი იყოს 24 პიქსელი. შეგვიძლია ეს დავადოკუმენტიროთ ხოლმე და ყველაფერი აუცილებელია ხოლმე დეველოპერებისთვის იყოს ხოლმე გაწერილი, რომ ეს spacing-ები გვაქვს, დიზაინში ამ spacing-ებს ვიყენებთ. ეხლა რა ხდება? კიდე პლუს. figma-მ დაამატა ძალიან მაგარი ფუნქციონალი, სადაც არის local variables, ანუ ლოკალური ვარიაციები. როდესაც ჩვენ დიზაინ სისტემას ვაკეთებთ ხოლმე, კარგი იქნება ხოლმე თუ აი ამ ყველაფერს ჩვენთვისაც უკეთესი იქნება თუ შევინახავთ. მაგალითად აქ გვაქვს კოლექცია 1, თუმცა შეგვიძლია ეს დავყოთ რა. დავუშვათ, შევქმნათ მეორე კოლექცია და დავარქვათ spacing. აი ეს. ეხლა გვინდა რომ შევქმნათ variable და როგორც ხედავთ, აი აქ არის color, number, string, boolean, ხო? ჩვენ ამ შემთხვევაში გვჭირდება ნამბერი, ანუ ციფრი.
და ამ შემთხვევაში ჩვენ მოდი დავიწყოთ 4 პიქსელით და შეგიძლიათ თქვენი კომფორტისამებრ დაარქვათ ხოლმე სახელები. ან უბრალოდ რამდენიც არის ის მიაწეროთ. ამ შემთხვევაში დავაწეროთ 4. ხოლო value არის უკვე ჩვენი, ესე ვთქვათ, ის თავარი ფუნქციონალი, ასე ვთქვათ რა, მინიჭებული ამ შემთხვევაში ზომა, ხო? დავწეროთ აქ 4. ეხა ეს რას ნიშნავს? შეინახა და როდესაც მაგალითად ჩვენ შევქმნით რაიმე, ესე ვთქვათ, auto layout სისტემას, აი ესე და წავალთ აი აქ და ესე ვთქვათ, ჩამოვშლით და apply variable. აქედანაც, როდესაც რამდენიმე library გვექნება, ამ მოგვიგდებს რომელი გვინდა და ჩვენ spacing-ს ავიჩევთ ხოლმე და იქ ხედავთ უკვე გვაქვს 4. და მიცა ის 4 დაშორება. ეხლა ჩვენ როდესაც გავყვებით უკვე და აი მაგალითად კიდევ ახალს დავამატებთ, ეს არის 8, მერე მოდის 12, ხო? მერე მოდის 16, აი ესე, მერე მოდის 20 და ასე შემდეგ, როდესაც აი აქ ყველაფერს ჩვენ დავამატებთ, მოვნიშნეთ, ჩამოვშალეთ ჩვენი, ესე ვთქვათ, დამახსოვრებული, მიცემული, მინიჭებული spacing-ები და ხედავთ, რომ რაც დავამატეთ, ის გვაქვს აქ. ეს ჩვენ დაგვეხმარება იმაში, რომ ესე ვთქვათ, დავიცვათ ის ყველა ზომა, ამ შემდეგ და ამ შემდეგ, ეს არა მარტო დაშორებებში. დავუშვათ ჩვენ გვაქვს artboard-ი, ესეთი რაღაცა card-ი, ვთქვათ, 24 რაღაცა ასე. გვაქვს card-ი, სადაც გვაქვს რაღაცა ტექსტი, ხო? რაღაცა ტექსტი და რაღაცა subtext-ი კიდე პლუს. lorem ipsum dolor solor რაღაცა dulum sulum. მოკლედ, რაღაც ტექსტი გვაქვს, რომელიც არის body ტექსტი რა, გავაკეთოთ რეგულარი და მივცეთ font size-ი 16. აი ეს, ამ შემთხვევაში არის ყველაფერი არეული. და მოდი ხილაკის გავაკეთოთ. Discover more. მივცეთ ფონტი ესე. 16 იყოს bold-ი. ჩავთოთ auto layout-ი. აი ეს. გვაქვს auto layout-ი. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ჩვენი spacing-ები, მოდი მივცეთ მარჯვნიდან და მარცხნიდან 16 პიქსელი, ხოლო ზევიდან და ქვევიდან მივცეთ აქაც ანალოგიურად 16 პიქსელი. ცოტა მოვაბრგვალოთ. აი ესე და მივიღეთ ხილაკი. ფერები შევუცვალოთ, იყოს აი ესე. აი ესე და მივიღეთ უკვე ხილაკი. ეხლა რა ხდება? და შემოვიტანოთ ჩვენს artboard-ში. აქ დავიცავით spacing-ი, ხოლო აი აქ უკვე აღარ გვაქვს დაცული. ეხლა მთლიანი artboard-ი მოვნიშნოთ და მივცეთ auto layout. როგორც ხედავთ, არის ავტომატურად დაგვილაგა, გაგვითვალა, თუმცა ეს ჩვენ არ გვაწყობს. შევდივართ apply variable და მოდი დავაშოროთ 8 პიქსელით. ხოლო მარჯვნიდან და მარცხნიდან ავირჩიოთ, მოდი 20 პიქსელი. ზევიდან და ქვევიდან ავირჩიოთ 20 პიქსელი. და მივიღებთ მოკლედ ესეთ შედეგს. თუმცა მე არ მომწონს ახლა როგორ არის დაშორებული ამასთან 8 პიქსელით, ამიტომ ამას წაგეიდე auto layout-ს შევუთავ და ავიღებ 4 პიქსელს. აი ეს. ხოლო იმათ ღილაკსა და ტექსტებს შორის ავიღებ 16-ს. უბრალოდ აქ ახლა მეტი არ მაქვს დამახსოვრებული, თორემ მოდი დავამატებ არემ რომ უფრო კაი ბლოკი მივიღოთ რა. number 24-ზე 22-ზე 32-ზე 40-ზე. ჩემი 40 გვეყოფა უკვე. და მოდი გავაკეთოთ 40-ზე. აი ეს. შემთხვევაში აი აქ ამ ტექსტს არ აქვს storyline height-ი, ამიტომ ხო. პარაგრაფი თუ გვაქვს აქ. გვაქვს პარაგრაფი, აი ესე. და heading-ი იყოს მოდი ესე ამხელა. და მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ რა. ერთ-ერთი აქ რას ვიზამ, ესე გავაკეთებ.
ამას მივცემ თავარი ტექსტის ფერს, ამას მივცემ body ტექსტის ფერს. მოკლედ ეს არის ის სისტემა, რაც ჩვენ გვეხმარება, რომ ყველაფერი ვქონდეს თანაბრად გაკეთებული. Spacing-ები, რომელსაც ყოველდღიურობაში ვიყენებთ, რომლის გარეშეც დიზაინ სისტემა შეუძლებელია, ჭირდება ყოველთვის ყველგან, ამიტომ არ დაიზაროთ ხოლმე მსგავსი სისტემის გაკეთება. შეეცადეთ, რომ მაქსიმალურად კარგი რიცხვები იყოს, ლუწი რიცხვები იყოს, რაც თავარია და მაქსიმალურად შეეცადეთ, რომ გაყვეთ აი ესე ახლო პროგრესიებს, თუმცა შეგიძლიათ იგივე გამოიყენოთ. ასევე არის სხვადასხვა დოკუმენტაციები, შეგიძლიათ დაგუგლოთ, მაგალითად იგივე material design-ს აქვს იგივე პროგრესია, ასევე შეგიძლიათ bog.წერტილი დიზაინზე შეხვიდეთ და იქაც ქართულ ენაზე შეგიძლიათ ნახოთ სხვა open source-ი არ მეგულება. საქართველოს ბანკის დიზაინ სისტემაშიც არის ჩადებული მსგავსი რამ და იქაც შეგიძლიათ bog.წერტილი დიზაინზე ნახოთ spacing-ები, თუ როგორ აქვთ მათ გამოყენებული. ცოტა სხვანაირია ვიდრე მე ვიყენებ, მაგრამ იდეაში იდეა და მიდგომა ერთია. ამიტომ ხო დაიმახსოვრეთ, რომ მსგავსი რაღაცები აუცილებლად ჭირდება. როგორც grid სისტემაში, ისევე დაშორებებში, ისევე merge-ინებში და ისევე padding-ებში. მოკლედ სულ ეს იყო რისი ჩვენებაც მინდოდა. პატარა ვიდეო კია, მარტივი არის, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდეთ და იყენებდეთ. მადლობა ყურადღებისთვის და ბოლოს დავუმატებდი, რომ არხი გამოიწერეთ აუცილებლად და რაც თავარია ვიდეო მოიწონეთ, რათა მეტი мотиваცია მომცეთ, რომ კიდე უფრო მაგარი ვიდეოები და სხვადასხვა საინტერესო პროექტები შემოგთავაზოთ. მადლობა ყურადღებისთვის, თქვენთან ვიყავი მე ერგემლა და მომავალ შეხვედრამდე. Cheers.